마시는 거 하나요? 예, 그래. 아무쇼마트 저희는 마술렙트 메구네오바 카르툴 트라이츠울 메구네오비스 შეგვეთას ქალაქ ჩოხატაურში საკონსერვო ქარხანას. მშენებლობა მიმდინარეობს ყოველგვარი ნორმების დაცვით და ტემპების დაცვით. სამშენებლო პროცესში დასაქმებული არის ადგილობრივი ხალხი 15 კაცის რაოდენობით. შემდგომში ქარხნის გახსნის შემდეგ დასაქმდება, რა თქმა უნდა, ადგილობრივი ხალხი და დაკმაყოფილებული იქნებიან ადგილობრივი მაცხოვრებლები ხილის ჩაბარების სახით. სამშენებლო პროცესი დასრულდება სამ თვეში. ვარ ამ კომპანიის წევრი. დაწყებიდან აქა ვართ, მუშაობთ, ძალიან კმაყოფილები ვართ ანაზღაურებით და რავი, დიდ მადლობას ოუხ და ყველას, ვინც ამოისყო ეს საქმე. მე ვარ შენობის დასაწყისიდან სამი დღეა. კარგია, კმაყოფილი ვარ. მადლობას ოუხ კომპანიას, ჩემი დასახლების საქმის. და ყველა ვინც მუშაობს რა, ყველა კმაყოფილია.